გადადეთ საკითხი შემდეგ საკრებულომდე. კი? ამიტომ თქვენ ამ ხდომას ვერ ჩაატარებთ. გადადეთ ხდომა. გადადეთ საკითხი, გადადეთ ბატონო და აღარ დაიშლება ეს ხალხი პირობას გაცემა. გადაიღეთ მელაყალე. საკრებულოს წევრებს რატო ხრით? საკრებულო, რომელიც არის ორგანო, რომელიც უნდა იცავდეს თბილისის და თბილისელების ინტერესებს, დღეს იქცა ბიძი ნაივანიშვილის ნოტარიალურ კანტორად, რომელიც ყველანაირი საღიაზრის გარეშე, ყველანაირი მომზადების გარეშე, ჩუქნის მორიგ მიწებს ჩვენი შუაგული ცენტრიდან პუშკინის მოედანს ბიძი ნაივანიშვილს, თაბორის მთის კიდე 40 კვადრატ 40 ჰექტარს იმ დამატებით იმ უამრავ კილომეტრზე, რომელიც უკვე აჩუქესის მთა და ეს ამას აკეთებენ თან ხალხს ამოფარებულები. ჩვენი ძალიან მშვიდობიანი პროტესტის საპასუხო იყო მოყანა გამგეობებიდან სპორტსმენების სუსის თანამშრომლების, რომელსაც უნდოდა პროვოკაციის მოწყობა. იყო ცდელობა გარკვეულად დებოშის და გარკვეულწილად მან სცადეს აღნიშნული საკითხის და სხდომის ჩაშლის გადაწყვეტილება. მე მინდა გითხრათ, რომ შესაბამისად იქნა ყველა იზომა მიღებული, რა თქმა უნდა კანონით დადგენილი იზომა მიღებული შესაბამისად, რომ რეგლამენტი ყოფილიყო დაცული და საკრებულოს ხომის ჩაშლის უფლება ნამდვილად არ ჰქონდა არცერთ ჩვენს ოპოზიციურ კოლეგას.